ვეტერანებს შორის სამდღიანი ტურნირი გაიმართა სპორტულ დომინოში. ჩეჯიბრს 50-მდე მონაწილე ჰყავდა. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ ვეტერან ქალებს და კაცებს დღეს სიგელები და ფასიანი საჩუქრები გადაეცა. ტურნირის ორგანიზატორი აჭარის ვეტერანთა სპორტული ფედერაცია. იგი წელს მეოთხე ჩატარდა. ძალიან პოპულარული შეჯიბრება. და იგივეა როგორც ნარდი, შაში, ჭადრაკი. ჯეჯიბრი ახალი სახეობა. მე მგონი შემდგომში უფრო გახდება უფრო მოვლა და დაფუძნება აჭარის ფედერაცია სპორტულ დომინოში. გვაქვს ამის მედი. ყველა ვეტერანი მობრძანებული იყო და დაინტერესებული იყო, რომ ვინ რომელ ადგილს დაიკავებდა. ყველა კარგად თამაშობდნენ, ყველა აი გულისხმიერებას გამოხატავდნენ, მაგრამ გამარჯვებული, როგორც ესეთი პირველობა მე დავიკავე.